d'accord avec votre passé, car je pense que c'est un peu le département de travail, c'est un peu comme ça pour lui. Je suis un peu plus tard, c'est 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 un peu plus tard, mais dans le cas de la campagne, c'est un peu plus tard, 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 ეს არ არის პრობლემა, ხაერთან დაკავშირებული პრობლემა, თუმცა დიდი წილი გასაკვირველი არ არის, ან ჰოლდინგს კომპანია დაამონტაჟებს კამფარის ბიოკუფოს და იქნება ოფისი დაუშვებიდან გამოყოფილი და ამ შემთხვევაში გამოიყოფა ძირითადად რეკაპტანები არის ნახში წყალბადები და თელშემცოში შემცოლობაზე ხდება ხოლმე. აღნიშნულ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია მოსკოვა დარჩენება, რომელიც წარმოება საზოგადოებრივ ფილოსოფიაში მიღებული პრაქტიკა. Да, полно да обшемтоваше იქნება უზრუნყოფილი მინიმუმამდე შემცირება დაუშვათ იმ ზეგავლენის ადამიანების ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ვისაუბრებთ წუხილებზე. თუმცა ერთი მხრივ დავეთანხმები ასევე საზოგადოების წარმომადგენლებსაც რომ პირდაპირ კავშირი რომ დაუშვათ ეს იწვევს ადამიანის ჯანმრთელობის გაუარესებას სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენ დანდათვის ამისო და ამის დადასტურება არ გვაქვს. Tu savais bien, après un galop, il y a des départements, des régulations, des règles, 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 des ისეთი რომელიც იძლევა ინტერპრეტაციის საშუალებას და მოსამართლეს ჩვენ ვთხოვს ხოლმე ეს პრაქტიკა გაჩვენა არა კონკრეტულად ამ საწარმოების მაგალითებზე, არამედ სხვა საწარმოების მაგალითებზე. ჩვენ ძალიან კაფიოთ უნდა მტკიცებისთვის სასამართლოში გავყავთ დეპარტამენტის. Ჩვენ ძალიან კაფიოთ თავისი კვლევებით და ასე ვთქვათ ჯანმრთელობის კვლევებით და შემდეგ უნდა დავადასტუროთ რომ ეს საწარმო პირდაპირ კავშირში ადამიანების ჯანმრთელობის გაუარესებასთან და ან შესაძლოა გამოიწვიოს ადამიანების ჯანმრთელობის გაუარესება, ასე რომ დაალუქვის მომენტი ამ შემთხვევაში არის გამორიცხული. Там მოგეხსენებათ ისე ვიმდივართ იქამდე რომ არის ბიზნესი არ უნდა ჩაკეთოს. Უიზმინეს ეხლა ჩვენ რომ ძალიან ბევრი საკანონმდებლო ინიციატივა არის, რომელიც რეგულირებით შევა. მაგრამ სამწუხაროდ ესეთი ქირურგიული ჩარევა ვერ მოხდება, იმიტომ რომ თლიანადო და ვაკითხოთ ეხლა ხომ საპასუხო ყველა ჩემზეა ხოლმე. ჩვენ ყველა ამ კაფნისმებად დონეს იმის გაკეთება რაც მათ უნდა დააკეთონ წესი. Ашин ფესვემოლზე ფუნქციონირების შეწყვეტა, ხო? სახელმწიფო გარ გატოვ ნაბიჯებს, ერთი გარ ნაბიჯებს იმის პრაქტიკა რომ რეგულაციები მოაკვლდეს და ჩვენ ვისაუბრი ამაზე და მოწონს გვამოწონს, ამას გატოვი ლოჯინდება, ხო? საკანონმდებლო ინიციატივები გადა ამისა სახელმწიფომ შეიმუშავა ძალიან ესეთი კარგი მიდგომა, ესე თქვა და ტელევიზიიდანაც მოისმინეს და ესე საკანონმდებლო ინიციატივი შევა, რომ საწარმოები მოგების გადასახადისთან გათავისუფლებიან, თუ იმ თანხას ჩააბრუნებენ, ანუ რეინვესტირებას გააკეთებენ, ანუ სახელმწიფო თავადვე ეხმარება უკვე ამ ქარხნებთან, არა თუ ამ ქარხნებს, რომ ჩააბრუნონ თანხას შექმნილ და ის საწარმოო პროცესი გაასწორონ. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ალბათ ასევე ჩემი აზრით თითოეული ჩვენთანადამი სამოქალაქო პასუხისმგებლობის გასწორება. ნარჩენების კოდექსი მოგეხსენებათ ამუშავდა ამ მიმართულებითაც წელს ჩვენ უკვე სხვანაირად შევხედავთ მათ შორის როგორ ხდება საწარმოში საწარმო ნარჩენების მართვა და გვაქვს უკვე მთელი ბერკეტები ნარჩენების კუთხითაც რომ გაიძულოთ კომპანიები რაღაც შესაბამისობაში მოვიდეთ ერთი მდგომარეობა ნავისადგურზე გემები ელოდება რომ მივიდეს იქა და გარკვეულ რომ ეს სხვანი 4-5 დადეს არ არის ნავისადგომი იმის რომ გარკვეულ 4-5 მოჩვენებული პროდუქცია ხანდახან იმდენდება რომ კაფეები ვერაუდის რაღაც და კლება ასე ვთქვათ რიგი მოლოდინი ისა რომ დაიცადოს ესენი ამ დაცლაში თევზი თავისთავად ჩახლდება და ასე ვთქვათ სულს იღებს ამ პრობლემასთან დაკავშირებით ჩვენ მოვიძებნით გამოსავალი კირაიმ შეიძლება რომ გეპოვა ჩვენს მიერ მოძებულ იქნა ეგრეთ წოდებული დანადგარი ეგრეთ წოდებული ფილტრი ჩვენ უნდა ვთქვათ რომლის ჩამოტანაც და ესე ვთქვა დამონტაჟება შესაძლებელია. მაგრამ ეს ერთი ხელის წამოსვით არ მოხდება. ამისთვის აუცილებლად ჭირდება 3-4 თვე და ხაზგასმით ვითხოვ და ვთხოვ მოსახლეობას აუცილებლად არამუშე პროცესი ქარხნისთვის. მეწონა ერთხელ საჭირო ინტელექტის თითქმის გადაიარაღება.